მოგესალმებით. მევენახეობა მეღვინეობაში ჩვენი მთავარი გამოწვევა მოსავლის რაოდენობისა და ხარისხის შენარჩუნებაა. განსაკუთრებით მაშინ, როდესაც საქმე ისეთ ვერაგ დაავადებასთან გვაქვს, როგორიც ვაზის ჭრაქია. დღეს მინდა ფრანგული კომპანია ბიოვიტის ბაი დესანგოს უნიკალური 100%-ით ბიოლოგიური პროდუქტი სალიქსი წარმოგიდგინოთ. ის ტირიფის ქერქისგან მიღებული მაღალეფექტური ფუნგიციდია, რომელიც სრულად ცვლის ჩვენს მიდგომებს დაავადებასთან ბრძოლის დროს. პროფესიული კუთხით ავხსნათ სალიქსის მოქმედება. იგი პირველ რიგში ვაზის ჭრაქის პათოგენურ აქტივობას თრგუნავს. მცენარეში იწვევს უჯრედის კედლების გასქელებას და აფერხებს სოკოს კვებას ცოცხალი უჯრედებიდან. უფრო ფართოდ რომ განვავრცოთ, წარმოიდგინეთ, რომ ჭრაქის გამომწვევი სოკო პარაზიტია, რომელიც ფოთოლზე მოხვედრისთანავე შეიჭრება ფოთლის ბაგეების მეშვეობით უჯრედშორისებში და ავითარებს სპეციალურ საცეცებს უჯრედებში შესაღწევად. სალიქსის მოქმედებით კი მცენარის უჯრედის კედელი იმდენად სქელდება და ისეთი ძლიერი მექანიკური ბარიერი იქმნება ფოთლის ზედაპირზე, რომ სოკო ფიზიკურად ვეღარ ახერხებს განვითარებას და კვდება. გარდა ამისა, პრეპარატი ამცირებს სოკოს გამრავლებისთვის სასიცოცხლოდ აუცილებელ ტენის მარაგს ფოთლის ზედაპირზე. ასევე ხაზგასასმელია რამდენიმე კრიტიკული დეტალი ვაზთან მიმართებით. დოზირება. რეკომენდებულია მაქსიმუმ 5 ლიტრის გამოყენება ერთ ჰექტარზე. ვეგეტაციის საწყის ეტაპზე ვეგეტატიური მასის განვითარების მიხედვით ხარჯვის ნორმა შეიძლება 2-3 ლიტრამდე შემცირდეს. კრიტიკულად მნიშვნელოვანია, რომ ჩატარდეს მინიმუმ სამი წამლობა პრეპარატში არსებული სალიცილის მჟავის მცენარეში საკმარისი რაოდენობით აკუმულირებისთვის. რატომ არის სალიქსი შეუცვლელი როგორც ბიო, ისე ტრადიციული მეურნეობებისთვის? უპირველეს ყოვლისა უნდა აღვნიშნოთ ორი მთავარი უპირატესობა. პირველი, სპილენძის საჰექტარო დატვირთვის შემცირება. მოგეხსენებათ, ორგანულ მეურნეობაში სპილენძის გამოყენებაზე მკაცრი წლიური ლიმიტი არსებობს. სალიქსის გამოყენება ზრდის ეფექტურობას და შესაბამისად ამცირებს სპილენძის ხარჯს. მეორე, ქიმიურ პრეპარატებთან კომბინაციაში გამოყენების შესაძლებლობაა, რითიც ვანადგურებთ სოკოს, ვიცავთ და ვაძლიერებთ მცენარეს, რომელშიც პათოგენის განმეორებით შეღწევა უკვე შეუძლებელია. რა შედეგს ვიღებთ საბოლოოდ სალიქსის გამოყენებით? ჩვენ აღარ გვჭირდება ქიმიური დატვირთვა ვენახში იმისთვის, რომ ვაზი ჭრაქისგან დავიცვათ. სალიქსი ძლიერი, ეფექტური და სრულიად ბიოლოგიური ფარია თქვენი ვენახისთვის. დაიცავით მოსავალი გონივრულად და პროფესიონალურად. დამატებითი აგრონომიული კონსულტაციისთვის ან შეკვეთისთვის დაგვიკავშირდით მითითებულ ნომერზე, ან გვეწვიეთ აგროსფეროს სერვის ცენტრებში მთელი საქართველოს მასშტაბით. აგროსფერო გისურვებთ უხ მოსავალს.